ახალი აღმოჩენა მედიცინაში უახლოეს 10 წელიწადში სისხლის ანალიზით მკერდის კიბოს რისკის დადგენა რამდენიმე ათეული წლით ადრე იქნება შესაძლებელი, ვიდრე ექიმები დაავადებას ტრადიციული გამოკვლევის მეთოდებით დაადგენენ. კვლევა ბრიტანელმა მეცნიერებმა ჩაატარეს. ბრიტანელმა მკვლევარებმა დაადგინეს, რომ სარძევე ჯირკვლის კიბოთი დაავადების საშიშროება სისხლის თეთრ უჯრედებში ქიმიური ცვლილებების პროცესთან მჭიდრო კავშირშია. სისხლის ანალიზის დროს ექიმები გენში ქიმიურ მოდიფიკაციას მოლეკულურ დონეზე აკვირდებიან. მეცნიერებმა დაადგინეს, რომ იმ ქალებს, ვის სისხლშიც ასეთი ცვლილებები უფრო მეტია, კიბოთი დაავადების ორჯერ დიდი საფრთხე აქვთ. სისხლის ანალიზით პაციენტებს ზუზუს კიბოს განვითარების რისკი რამდენიმე ათეული წლით ადრე დაუდგინდებათ, რაც დაავადების პრევენციის შესაძლებლობას გაზრდის. მეცნიერებმა კვლევა სხვადასხვა ასაკის 1380 ქალს ჩაუტარეს, მათ შორის 643 წლის შემდეგ სარძევე ჯირკვლის კიბო განუვითარდა. ცხოვრების სტილი კიბოზე, განსაკუთრებით კი სარძევე ჯირკვლის კიბოს წარმოქმნაზე დიდ გავლენას ახდენს. ამიტომაც, როდესაც იცი, რომ მაღალი რისკის ჯგუფში ხარ, ჯანმრთელობას ადრეულ ასაკში მიაქცევ ყურადღებას. კვლევის თანახმად, გენის ცვლილება მჭიდრო კავშირშია ისეთ გარე ფაქტორებთან, როგორიცაა ჰორმონები, რადიაცია, სიგარეტის მოწევა და ჰაერის დაბინძურება.